podcasty Bubus Şemk Memebisaga. Top projekty. Çün şülebi. İsini yakırtılıbın çün sizotxles. Çün kuala persoğa getirt matuiz. Matuq vart. Sabrı bide tamashi. Çün xşira dar kutsalıya matıdan qopnistuiz. Tumca arisk vira dğe. Roca uprose biitzliyan bavşobistuiz. Es basti bubus droa. İmediz arxse. Gazafulis Moslas. Dilam şidobis çemusaqvarelo maqurebelo. Zalyam siamovnebs, rodesats Basti Bubus xsenebisas tkvens ganatebul saxebs vxedav. Isats bavshobi iqavs, vinds bavshobis megobaria matvis es sitqva zalyan saqvarelia. Soret gazafulivit adamiani, kheti khatiashvili qvas dges stumrat. Dilam şidobisa. Basti Bubu dila gatenda imedis etheshi da es me da chem Anastasias zalyan gvakharebs. Dges me tkventvis da chemi Anastasiastvis aviqvan sakhalisat tsekvebs. Imisvis rom tkven sikhalisat chventan ertat unda aqvet, moimarjvat kolgebi da musikis datsqebis tanave amqari. Banaget. Pirveli mozdroba asetia. Gavshalot kolga. Davijirot marjvena khelshi. Meore kheli gvaqs od naqvemot, es kheli gamartuli. Da miudivart marjvena mkhares kuslit. Kusli. Միվադգից փեխի, քուսլի, միվադգից փեխի։ Կոլգա իսկ մարջվենա խելշի կոգտա միդյորդ մարձխնիվ։ Քուսլի, քուսլի։ Մոտիտ կիդև էր թխելգավի մեորոտ, օրինաբիջի մարջնիվ, ախտո ծոտա ու պրոստրապատ, մարջնիվ, մարձխնիվ, Չեմի սիմգարա այսետի արոմի մգարպ նամդորի կազապխոլի դատգեպա։ Կամիցիտ կազապխոզոց ու մասուխոր չխապ ունի։ Հոդա այսիտ ուաբի ունդա դայի մախսորոտ։ Ու մամոդից ու մայ չխապ ունա։ Հալչիքով կամիցի իրավ
არა კარგი ცეკვა სიმღერა გამოგევიდათ, თუ ასე გააგრძელებთ, მალე თქვენც მოხვდებით ბასტიბუბუს სცენაზე. რა კარგია! ბასტიბუბუს სცენაზე მოხვედრა იოლი საქმე არ გეკონოთ. ბევრი უნდა ივარჯიშოთ სიმღერაში, ცეკვაში. Mere, o, იმდენი რაღაც იწყება, ჩამწერი სტუდია, კოსტუმები, ულამაზესი სანახაობა გელოდებათ წინ. Და ერთ პატარა საიდუმლოს გეტყვით, ჩემი ძალიან დიდი ხნის ოცნება იყო ბასტიბუბუს სცენაზე მოხვედრა, იმიტომ რომ ბოლოს ყველა მომღერალი, მოცეკვავე, ამას კოსტუმებს რომ ჩაიცვენს, ცხაფრის გმირად იქცევა და ეს ყოველთვის ჩემი პატარა ოცნება იყო. Თუმცა მოდით, დროს ნუ დავკარგავთ და შემდეგი მოძრაობა ვისწავლოთ. სიმღერას ქვია ანაბანა და მოძრაობა ძალიან მარტივია. მივდივართ მარცხნივ. Საპირისპირო ფეხი და საპირისპირო ხელი ხვდება ერთმანეთს. 1, 2, 3, 4 და მერე ცეკვავთ. 5, 6, 7, 8. იგივე მეორე მხარეს. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8. მე მგონი ძალიან მარტივია. ვიცი უკვე დაიმახსოვრეთ ეს მოძრაობა. ახლა მარიამი გასწავლით სიმღერის მისამღერს. ხომ გახსოვთ? ერთად უნდა იცეკოთ და იმღეროთ. თუ ჩემთან ერთად არ იცეკოთ და არ იმღერებ, გაზაფხული არ მოვა. მე ასე ვიცი, გაზაფხული მოყავთ ბავშვებს თავიანთი სიმღერით და ცეკვით. აი დაგეზავთ, იცეკოთ და იმღეროთ ჩვენთან ერთად. მოკლედ ასე უნდა თქვა. ანაბანა, ანაბანა, სიხარული ვერ დაფარა. მე და წვიმა ერთად ვცეკოთ, შეცეკვე მარდად, მარდად. უკვე მისამღერი იცით, ახლა მე ვიმღერებ და თქვენ სამღერით. ანაბანა, ანაბანა, ჩემო კარგო იციგანა, ვსემ რომ მაძე გაივიცა, ვსემ რომ პირი დაიბანა. ახალისო გადაცემა გამოგდეს. რაც უფრო მეტი ბავშვი აყვება საგაზაფხულო ცეკვებსა და სიმღერებში, მით უფრო მალე მოვა გაზაფხული და ყველა უფრო კარგ გონებას ეთავდგა. მიყვარს ბავშვები, რომლებიც ბევრს იღიმიან. მოწყენილ ბავშვებთან მეგობრობა არავის უნდა. როდესაც იღიმით, დარია. როდესაც მოწყენილები ხართ, ავდარია. ხოდა სიმღერაშიც ასეა. ავდარია, დარია. ავდარია, დარია. ნაკალია? რა უნდა მაგის გამეორებას? ავდარია, დარია. ავდარია, დარია. სულ დამავიწყდა, ახლა მარიამი სიმღერის ტექსტსაც გასწავლეთ. სიმღერითაც ხომ უნდა? ბანახეთ, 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 ბანახეთ. ჩემ სიმღერა არის ჭიამაიაზე.
ხომ გაგეგიათ ხალხზე უნდა დაესწროთ ჭიამაია და კითხოთ ავდარია თუ დარია. თუ გაფრინდა ავდარზე ავდარი იქნება. თუ გაფრინდა დარზე დარი იქნება. ხო, სიტყვები უნდა გასწავლოთ. ძალიან ადვილია. ავდარია დარია. ავდარია დარია. ეს სიტყვები ვისწავლეთ. ეხლა ერთად ვიმღეროთ. კარგად იხალისეთ. ღრუბლიდან უკვე მზემ გამოიჭრიდა. დარწმუნებული ვარ, ისე მოეწონა ჩვენთან ერთად ყოფნა, რომ ძალიან ძალიან გაათბობს გაყინულ დედამიწას. ვა! რა მარარია? ბავშვობაში ყველაზე მეტად გაზაფხულის დადგომა მიხაროდა. იმ წუთში ვიცვამდი ზაფხულის წინდებს და ეზოში ჩავრბოდი. თანაც იმის მოლოდინი იწყებოდა, რომ მალე საზაფხულო არდადეგები დაიწყებოდა. მზე, ზღვა, სამბა.